Дезинформационные განცხადებები და антидасаулური კამპანია ასუსტებს საქართველოს დეკლარირებულ ეროვნულ ინტერესებს და აძლიერებს რუსეთს და მის საინფორმაციო ომის მიზანს. სამი შესახებ პარლამენტის ქალი დეპუტატების მიერ გავრცელებულ განცხადებაში ვკითხულობთ. ასე ეხმიანებიან ორგანიზებულ შეტევას ამერიკის ელჩზე თეონა აკუბარდია, ხათუნა სამნიძე, თამარ კორძაია, ანა ნაცვლიშვილი და ანა ბუჩუკური. დეპუტატები მოუწოდებენ მთავრობას დროულად და ადეკვატურად მოახდინოს რეაგირება. ერთობლივი მიმართვის შინარს ვრცლად ქეთინადიბაიძე გაგვაცნობს. Წერილის ავტორებს შეიძლება ითქვას ეჭვი არეპარებათ, რომ ანტიდასალურ კამპანიას და თავდასხმებს საქართველოს დასავლელ პარტნიორებზე, მათ შორის მთავარ სტრატეგიულ პარტნიორზე, ამერიკის შეერთებულ შტატებზე აქვს მიზანმიმართული და ორგანიზებული ხასიათი და ეს კამპანია გაშლილი არის სხვადასხვა ფლანგზე, როგორც პოლიტიკურ და სახელისუფლებო, ასევე არასამთავრობო ფლანგზე და ყოველდღიურად რაც დრო გადის, ეს კამპანია გადადის ახალ ეტაპზე, ამიტომ ეს ვითარება აშფოთებს წერილის ავტორებს. ამ წერილის ავტორი კი არის ხუთი დეპუტატი ქალი, ისინი საჯაროდ მიმართავენ ერთი მხრივ მათ კოლეგა დეპუტატებს, რომლებიც შეიძლება ითქვას ყოველდღიურ რეჟიმში გადასულები არიან დასავლელ პარტნიორებზე. თავდასხმაში ისინი გულისხმობენ ქართული ოცნებიდან ფორმალურად წასულ დეპუტატებს და მეორე მხრივ წერილის ავტორები ასევე ამ წერილის საჯაროდ მიმართავენ საქართველოს მთავრობას, რომ ამ ორგანიზებულ ანტიდასალურ კამპანიას დაუპირისპიროს ასევე ორგანიზებული სტრატეგია, რომ დასრულდეს შეტევა და თავდასხმები დასავლელ პარტნიორებზე, რომელიც აზიანებს საქართველოს ინტერესებს, საქართველოს უსაფრთხოებას და საფრთხეს, სერიოზულ საფრთხეს უქმნის ურთიერთობებს მთავარ პარტნიორებთან. Რუსეთის მიერ დაწყებული ომი საქართველოს წინააღმდეგ დღემდე მიმდინარეობს რუსული ჰიბრიდული ომის ტაქტიკის გამოყენებით. რამდენადაც რუსეთის ინტერესია საქართველოს საკუთარი გავლენის სფეროში დაბრუნება და საგარეო და საშინაო პოლიტიკის დღის წესრიგის რუსეთის ინტერესების შესაბამისად გატარება. რუსეთი ჰიბრიდული ომის ტაქტიკის გამოყენებით უპირისპირდება საქართველოს საერთო ღირებულებას დასავლეთთან, რაც მდგომარეობს ქვეყნის სუვერენიტეტის პრინციპის პატივისცემაში, დემოკრატიზაციაში, კეთილდღეობისა და უსაფრთხოებისა უზრუნველყოფაში, ისევე როგორც ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანებაში, რაც შექმნის უსაფრთხოების და კეთილდღეობის ქოლგას საქართველოს ინტერესების დასაცავად. დეზინფორმაციული განცხადებები და ანტიდასალური კამპანია ასუსტებს ერთი მხრივ საქართველოს დეკლარირებულ ეროვნულ ინტერესებს და აძლიერებს რუსეთს და მის საინფორმაციო ომის მიზანს. საკმაოდ ორგანიზებული თავდასხმა არის და ორგანიზებული დეზინფორმაციის გავრცელება არის შეერთებულ შტატების ელჩთან და ზოგადად ამერიკასთან მიმართებაში და ჩვენ ამას ვხედავთ დასპონსორებული Facebook გვერდებით, ორკესტრირებული კამპანიით, სადაც ჩართულები არიან არა მხოლოდ კანონმდებლები, არამედ სამოქალაქო ჯგუფები, იქნება ეს თუ მოსამართლეები და მათ შორის რიგი ეკლესიის წარმომადგენლებიც, ამიტომ ეს არის კარგად ორგანიზებული და ამაში ჭირდება ორგანიზებული პასუხი, რაც სახელმწიფოს მხრიდან უნდა ხდებოდეს, ჩვენ რომ ნორმალურ ქვეყანაში ვცხოვრობდეთ და ეს არის ძალიან საშიში ჩვენი ეროვნული უსაფრთხოებისთვის და იმ ინტერესისთვის, რასაც ქვია ქვეყნის დამოუკიდებლობა, ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი და დემოკრატია. Წერილის ავტორები ღია წერილში ლაპარაკობენ და ასახელებენ 9 არგუმენტს, რატომაც ამერიკის შეერთებული შტატები არის საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორი, რომელიც ხელს უწყობს საქართველოში დემოკრატიის გაძლიერებას, უსაფრთხოების გაძლიერებას, ნატოსთან თავსებადობას და დასავლური ინტერესების მხარდაჭერას. ეს 9 არგუმენტი მოიცავს ასევე არგუმენტებს, რატომ არ სურს დღეს ომი დასავლეთ საქართველოში და რატომ სურს ომი რუსეთს, რომელსაც ეს ომი ჯერაც არ დაუსრულებია და დღემდე აგრძელებს სხვადასხვა ფორმებით, თუნდაც ცოცავი ოკუპაციის ან ჰიბრიდული ფორმით.